მოგესალმებით მაყურებლებო, მე ვარ დარკზი და თქვენ მახსოვს ახლა დარკზი გეიმერი და მოკლედ ესე იგი დღევანდელ ვიდეოში ვაგრძელებთ ბლოქს ფრუიტს სერიით მეოთხე ან მეხუთე ნაწილი, ან შეიძლება მეექვსეც იყოს, მოკლედ აღარ მახსოვს და ალბათ იტყვით თუ რა ხდება იმ წინა ეპიზოდში, წინა ეპიზოდი გარდა, ესე იგი ვიდეოს გარდა ცოტათი ვითამაშე, იმიტომ რომ რაღაცები უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ გავიგე რომ ძალიან ჩამოძდენილი ვიყავი აქაურობას, ავედი 1000 ლეველზე, ანუ აქ მოვედი, გავხსენი რაღაც ქვესტი შევასრულე, ის მოვკალე ქვია, შანქსი მოვკალი, ანუ One Piece-იდან რა შანქსი მოვკალე, ეს ხმალი ავიღეთ და ასევე გავხსენი Observer ჰაკი, რომელიც აი ამას შვება. ანუ დოჯებს აკეთებს რა. ნუ One Piece-იც ეგრე აკეთებს. მე ლუფი რო აკეთებს, ლუფის მქონდა თუ არ მოკლედ არ დავიწყეთ. მისი შაღებას რაც არ მაცდენ როგორც ხედავთ NPC-ები უნდა გავიტყო რამენაირად კაი. ჯერ მისის შაღება მაინც მოცადეთ და მერე მაინც მოვკალით. მოდი აქა. მოკლედ რა ეს Observation ჰაკი საკმაოდ კარგი რაღაცაა და ასევე ხო ამას პლუს რა გავაკეთე. აი awake ეს რა არის? Awake გავუკეთე ესე იგი light, როგორც ხედავთ, გავაკეთე awake-ზე და ვეკიდე და ასევე გავაკეთე F, რომელიც იმას შვება, რომ ასე მოხვევები შემიძლია უკვე, რომ ძალიან კაია და ასევე X-იც გავაძლიერე, რომელიც აი ამას შვება. მოკლედ ძალიან მაგარია, ნუ Discord-ში ჩემ მეგობრები დამეხმარნენ და მაგით გავაკეთე რა ეს ყველაფერი და ხო რა, ფრუიტებს არაფერი არ მიშოვია, ასე რომ ავიღოთ ახლა ეს მისია. ნუ აქაც არ დამიწყია არაფერი, როგორც ხედავთ, ერთ ტიპიც არ მომიკლია, ასე რომ მოდი ჩავრთოთ Observer ჰაკი და ვუტყვეთ. ოპა, დოჯები, დოჯები, დოჯები. ეს Observer ჰაკი რომ ითვიე, ნუ ინსტინქტი დაუძახოთ, მოდი, მაგრამ სულ ყოველთვის ამას Observers ვღებთ. თანაც რაც უფრო დიდი ხანი გექნება სართული, მით უფრო გაძლიერდება და უფრო მეტ და მეტ დოჯებს ან აცილებებს გააკეთებთ რა. მოდი ვასრულოთ ეს, ანუ სანიტარი ძალიან მაგარი ძალაა რა. ეხა იქ-ი. ისე ბუდა რო გავჩითო, ასევე ბუდა ძალიან მაგარია. ვახ! მაგ გამიმადუღეს, კაი, არა უშავს. ხო მოკლედ რაც ვამბობდი, Discord-ში დამეხმარნენ და ეგრე გავაკეთე ეს awake-ები რა. და აქ უნდა ვიყო იქამდე სანამ ხო ამაზე რომ უნდა გეჭიროს მოვიწყდება. როგორც წინა ნუ რაც შეეხება ეხლა იმას რა ქვია, ზეტს ლამაზია როგორც ხედავთ, ეს ის რად გადაიქცია, ანუ ეს ის არის ხდება ეს ჩვენი ლაითი ძოხი ხდება. აი ხე რო აქვს რაც ადებული ეგრე და წინ არის ეგ ეგეთი ისე ნუ საინტერესო რაღაცა არის რა. ვასრულეთ მოკლედ 3000-ებს, ან აი ეხლა 3000 ვაკლე, ადრე 4000 ვაკლებდი. ძალიან აი ეს ვე ძალიან მომეწონა რასაც ვუყვე. ნუ კაი რა დაგიბრუნდებით რა მოკლედ. ხო რა ძალიან მაგარი რაღაცებს შვება რა მოკლედ. ნუ ძალიან, მაგრამ ზოგჯერ 4000-ებსაც აკლებს, რაც ძალიან კაია. მოკლედ ხო რა ეს არის ჩვენი წლების ეს ხმალიც ალბათ საინტერესო იქნება. აი ამებს აი ეს ამას აკეთებს. ნუ ძლიერი არ არის, მაგრამ სულ ყველაფერს ჯობია. დოჯები გავაქტიუროთ და ხო რა. ეგ არის როგორც იქნა ავედით, ესე იგი 1025 ლეველზე. და ხო რაღაც ბატონო რაღაც მირტყავდნენ, არ ვიცი, აღარ მოსწონს ალბათ ეს ლაითი. ან კიდე თუ დამარტყავენ. აი კიდე მირტყავენ, არა და ჰაკი არ აქვთ თითქოს. ჰაკი თითქოს და არა აქვთ. ნუ ახლა მისე კი გამეხსნა, მაგრამ წამო ერთ უკან ხო არ დაბრუნდე და ესე იგი ეგ ახალი მისე კი გამეხსნა, მაგრამ რავი აბა. არა. აუ ეს არ ვიცოდი, ეს 50 ლეველზე მეხსნება? 1050 ლეველი. ძალიან ცუდია, კაი, მოდი აბა უკან დავბრუნდეთ, იქნება და რამე იყიდებოდეს სოფელს. იმას მე, აუ არა, დეფენსი დეფენსი ხა უნდა გავაძლიერო. კაი, ვნახოთ რა არის. აქ თუ არის რამე? ძალიან ნუ აქ ნუ ძალიან ჩამოდის ეგ არ მომწონს ლაითი. ვაუ, ნუ რა ბერი არის, მაგრამ რა ბერია არ ვიცი რამდენად ჯობია. მაგრამ რამე ხო არ არის აქ. ბუდა, ლავი! ბუდა არის, ხო არ ღადაობ და ლავიც. მოიცა კიდევ სამარქავად კიდევ უკეთესი იყოს რა, მე კიდევ უკეთესი? არაფერი. ბუდა ავიღო, ხო? ჯობია, იმიტომ რომ ბუდა ძალიან კარგია იმისთვის, რა ქვია. ლეველის ასაკათაც განსაკუთრებით მეორე დონე. ავიღო, მაგრამ მერე სტარტის და რესეტება მომიწევს. ავიღო ბუდა, ავიღო. კაი, ავიღებ, არ მაინტერესებს. თქვენ ლაიქ მერე თვითონ წავიდა ახალი ფრუიტი გამოვცადოთ. ოპა, წავიდა. ეს თვალსაზრისით ჯერ არ შემიძლია. ნახოთ. ხო, 10 წუთი შემეძლება, კაი. ნახოთ. ესე იგი, წუთი შემეძლება, ხო? კარგი, რაც შეეხება იმას, რა ქვია. ხო, კარგი, ესე იგი, რაც შეეხება იმას, რა ქვია, და რესეტებას, გადავიქცეთ, მოდი, აი ესეთ რაღაცას გადავიქცევი, ხო, მოკლედ რა, წავედით, ესე იგი, არ დავხარჯავ, ესე იგი, ამ რამდენ რობუქსი ერთ წუთით, სად არის აბა ისა? 100 არ დავხარჯავ, ო, თამაში და მაჩად. ესე იგი, არ ვაპირებ რომ დავხარჯო. 315 რობუქსი. წავალ და აი იქ ვიღაც ტიპი დგას, რომელიც თუ არ თუ ვინც არის. აქ რეებს იყენებენ ბრატ, რა ხდება? მე გავალ რა. მე ვერავინ ვერ დამარტყმევს პრინციპში. გაჭედა. აქ ისეთ ძალებს რა ხდება ბრატ, ეს რა არის? რა მისვლით აქედან გამართალეთ? აღარ მინდა რომ თამაში ვაფშე აღარ მინდა. შევქმნი, გავაკეთებ private server-ს და მანდ ვითამაშებ ალბათ. რა ხდება აქ? რა აღარ მინდა თამაში. იმენა ჭედავ, ისეთებს აკეთებენ რომ ჭედავ, გრაფიკებსაც ვეც ავწევ რა. რომ ცოტა გასწორდეს. აი რაიმე თან ვიდეოსაც რო ვიღებ, მაგრამ მიჭედავ. რასტო მოვიცავთ აბა. ბრო, მაგრამ მიჭედავს, რა ხდება? ახლა, წოდა? რო გასწორდა. აი ეს ტიპი. ეს ბლოკს თუ ვსვები. აი ეს ტიპი, რომელიც talk 2005 2005 კარგად 2005-ში მაქვს, იმიტომ რომ უნდა გამეკეთებინა Light-ის Awakening-ი, მაგრამ კაი არა უსვამს, დავათრეიდოთ. ოპა, ბუმ, ეგ არის. კაი, ოღონდ ეხლა რა გავაკეთო არ ვიცი. ეგ პრობლემაა. აი მელის მივრჩე. ანუ ხმალით ვიბრძოლო, აი ამ მაგარი ხმალით, თუ რამე fighting style ვიყიდო, მაგრამ fighting style რო ვიყიდო, მერე ფული უნდა დავხარჯო, რაც არ მაწყობს, თანაც ეს მგონი ჯობია ამ შებერით ვიბრძოლო, მაგრამ მერე შემდეგი დიდი ენერგია მექნება და კარგად ვივლი. მაგ გავაკეთო. კაი, მოდი. ამას ასე ვიზავ. 2500 2550 მივჩეთ. Swords მივჩეთ თუ ის მივჩეთ. მაგრამ sword-ი პრინციპში დიდად არ მჭირდება და რავი აბა. არ ვიცი რა ვქნა. ეხლა მართლა არ ვიცი. სეიბერით ვიბრძოლო თუ მელეით და დეფენსი ავუმატო. მგონი მელეი და დეფენსი ჯობია, იმიტომ რომ ისე რა ქვია. კარგია ეგენი, მაგრამ რავი აბა. რა ვქნა? Fighting style ვიყიდო. მგონი ჯობია fighting style ვიყიდო, იმიტომ რომ ეს სეიბერი ძალიან ნელ-ნელა ურტყავს. და ეხლა საიბერ იმას რო ვიყიდი, რა ქვია? რა ქვია მაგას? რა მავიწყდა. ვათრე ქუნქუშს რო ვიყიდე, ეგ ძალიან ცქარა ურტყავს, იმიტომ რომ ეს სეიბერი სანამ დაარტყავს. ხო ანუ დროებით არტყავს და მაგიტო რა, ასე რომ ჯობია რომ 450 მივრჩეთ აი ესე ამას. და ხო არ დამაქვს ბარემ და ეს მელეი. 4 და მერე რა დამრჩება? კაი, მოდი 200 მივრჩე. კიდევ 200 და დაიმაქსე უკვე დანარჩენი დეფენსი გავუსვათ. აი ეს 1500 დეფენსი, აი ეს ესეთი მაიმუნობა ჩავატაროთ. წავიდეთ ხა იქ. წავიდეთ ხა იქ. ხო, Awakening-საც თუ გავაკეთებდით კარგი იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერაფერს არ ცალიათ და მერე შეიძლება გავაკეთო Awakening. წავიდეთ, ნუ არ მგონია ეხლა, იმიტომ რომ დილაა და არ მგონია ეცალო. ნუ თანაც მაინც პირველ ზღვაზე ვარ და პირველ ზღვაზე Awakening ბუდა დიდად არ არის საჭირო. და ჯობია რომ აქ მივიდეთ. აი ეს სანჯია სხვადასხვა მეგობრებო. დავაკვირდეთ, ძალიან მაგრა ყავს საწყობილი, მაგრამ სახე უკეთესი ესე მე თუ მეტყვით უკეთესი შეიძლება, ეს არ ვიცი ვინ ტიპია და ნუ ეს ალბათ ქუნგ-ფუს შესწავლებელი, რომელიც რაც მე მაქვს როგორც ერთ-ერთი საუკეთესო fighting style-ია. ოპა, წავიდით, ესე იგი, ჩემი პირველი fighting style. გადავიქცეთ აი ესეთ გიგანტურ არსებად და ჰაკი ჩავითო და ვებროლ. აი ეხა გამარტივდება. ლავთან შედარებით ძალიან გამარტივდება რა. როგორც იქნა მოვედით ესე იგი, აი აქ. ლაითიც ძალიან მალე მოვიდოდით, მაგრამ ნუ რა ვქნათ ეხა აღარ მაქვს ლაითი. ასე მომიწევს. ასე მომიწევს ნავით გადაადგილება. წავიდა დავიწყოთ, ნუ ეხა ლაითთან შედარებით ძალიან მარტივად ვკლავთ, ესე იგი როგორც ხედავთ. არა, მართლა ძალიან მარტივად ვკლავთ, ნახეთ. ლაითი აუ არა, რა კაი რაღაცაა უკვე. ხომ არ ღადაობ, ლაითზე 500 წელი დამჭირებოდა, რომ ერთი მაინც მომეკლა და აქ ნახეთ რა ცქარ-ცქარა ვკლავთ. მე ჩეთერობა. რასაც ქვია ჩეთერობა, ნახეთ. წამებში. წამებში ვკლავთ. ლაითს შანსი არა ასე ცქარა ლაითზე ვერ მოკლავდი. აუ, რა აქამდე სად ვიყავი? შემემოწმებინა სტაკი აქ, სტაკი. აქამდე სად ვიყავი? მენა ჩეთერობაა, რასაც ქვია ეს. ეს სასწაულ ძალიან მაგარი რაღაცა. ოპა, მეტი გამიხსნა, აბა რა სვება? აუ, ძალიან კაი რაღაცა გავაკეთე მგონი. წავიდა ეხა დეფენს მივცე დანარჩენი ისა ყველაფერი. დანარჩენი ყველაფერი. მოდი აქ. და წყალი შევასხათ. ოპა. დავწუქდეთ და 2800 დავაკეთეთ. არა, ძალიან მაგარია. აი ასეთ რაღაცას შანსი არა, ლაითზე ვერ გავაკეთებდი. ჯერ ხო საერთოდ მაგარი ის არის, ჯერ ხო საერთოდ ის არის მაგარი, რომ თავისი ფრუიტი რა, ანუ სორს რო უყავს. ჯერ ეს fighting სტილიც რომ რაღაც ძალიან მაგარი რაღაცაა. ანუ ეს ფრუიტი, არა, ძალიან მაგარი რაღაცა ეს ფრუიტი. მომეწონა ძალიან. ხო არა? და მოკლედ დაგბრუნდებით რა. სასტავ ეგ არის ის გავხსენი რა ქვია. ახალი იქსი გავხსენი, აბა რა სვება 6. ვა, კაი, მოდი ბუდას გარეშე გამოვიყენებ, თორე რაღაც ძალიან ბუდათი ძალიან რთულია რომ დაარწყა. რატომღაც. და ეს ზეტი ამას სვება, ხო? და იქსი? ვაუ, წყალს ასხამს კიდე. ბუდათი ხო არ მოკლა ის. ნა, რთული კი იქნება ბუდათი მოკლა, მაგრამ მაინც შევცდები. კიდევ ერთად ვწყათ ცოტა. ხო. ძალიან ცოტა ლეველზე ჩავიყვანო აქ რა. თორე ხუთი მაქვს. ოპა, მოვკალი ბუდათი და ამიყვანა 40 მასტერიზე თითქმის. კაია. ვაუ, ეს რა დავაგდე ხო არა? ბუდა დავაგდე. აი იქიდან დავაგდე მეგობრებო, აი წეღან გავხსენი. ფრუიტი, აი ეხა წეღან გავხსენი, ეხა არ შემიძლია გახსნა. ბუდა დავაგდე სასწაულ. თოუ ხო არა ხო ეს გოსტი მაქვს? ბუდა დავაგდე ხო არ მეძირა.. ტყუილა ვიყიდე, მე ტყუილა ვიყიდე აქედან ტყუილა მოვაგდე, ნუ მეც კაი ეს მომენტი რომ აქედან ვიყიდე, იმიტომ რომ ეხლა დაზე ბუდა მაქვს, ორი ბუდა მაქვს, უნდა ჩავთვალოთ უბრალოდ ერთი. და ხვალ ეს დეფენსი მივმატოთ, ხო, როგორც ხედავთ, ეგ ავედი. აქამდე რა. ძალიან მაგრად, აბა დავწეროთ აქ ვინაც ბუდა რეიდი თუ უნდა. იქნებ და ვიღაცას უნდოდეს რა. მე ესე იგი ბუდა რეიდი არავის აბსოლუტურად. ზუსტად არავის. არ ვიცი ხო? აი, თქვი დაამპალე, თქვი კაი, წავალ ესე იგი ის. ესე იგი მოვედით აქ, ნუ ის აღარ განახეთ აქ რომ მოვედი, იმიტომ რომ ჩემ ისეთ გაიჭელებოდა ვადედო და ესე იგი ავიღოთ შემდეგი ქვესტი, ესენია რომ Winter Warriors, Warriors, ალბათ ეგრე გარდაითარგმნება. და წავიდა, გავაკეთოთ ეს. გავაკეთოთ ეს. აქ რაღაც გლიჩი არისო, აი ანუ ასე გიძლიათ სპაიკი და სპაიკი ანუ რომელიმე ბანჯი ფრუიტეს დაიჭიროთო და ასე რო იხტუნებთო ძალიან ცქარა იმოძრავებთო, მაგრამ არ მუშაობს და რავი აბა. შეიძლება ევეიქი ბუდა უნდა? არა, რა გამარჯვება. ალბათ ევეიქი ბუდა უნდა. ე დასთო. ე ვერ შევინახე. თაო. ეგ არისო. ხო ეს ტიპები არიან, მოდი აბა მოკლედ რამდენ ხანში ვამარცხებთ. მოკლედ ცქარ-ცქარა ვამარცხებთ რა, რაც ძალიან კაია. და როგორც იქით ეს გამეხსნათ ჩემო, მოდი ეს დავტესტოთ რა სვება. ნუ მოდი საერთოდ ყველა water to fishman karate-ს ის დავტესტოთ. ესე იგი ეს არის პირველი, რომელიც ესე წყალს ეს რო და უკან აგდებს. მეორე არის აი ესეთი რაღაც შეთხაფუნება, რომელიც წყალს ახლა და ჩერა არის, აბა გავტესტოთ ეს რა, ჩერა არის აბა. ოპა, დესია? დეს გავჩი თითქოს და საკმაოდ ბევრ დემეიჯს აკეთებს. თვითონ რა ეს fishman karate, ანუ ეს fighting style ცუდი არ არის რა. უახ, უახ, უახ. ახ, უფრო კონკრეტულად რამდენ დემეიჯს აკეთებს იცი? 4000, 4500-ს აკეთებს. ძალიან კაია. კაი, გავაგრძელოთ ეხა აქა ჩემი ლეველების. და თქვენ რავი, თუ მოგწონთ ვიდეოები, აუცილებლად დაალაიქეთ, რომ შემდეგი Blox Fruit-ის ვიდეოები რაც შეიძლება მალ-მალე გამოვიდეს რა. როგორც იქნა ახალი ლოკაცია გაგვახსნა, უბრალოდ არ ვიცი ამდენი ხანია. ძალიან, ძალიან დიდი ხანია ვჭვალობდი, რომ ეს ლოკაცია გახსნილიყო, რომელიც არის 670 მეტრში. წავიდეთ აქ ეხლა წესით. უნდა ნავის გამყიდველი, სადაც ეს თქვევით უნდა იყოს, ხო? უნდა იყოს, აი აგერ. ხო, ვიცი არ იცი მეგობრებო რატო ვპაუზებთ ამ ამბის უბრალოდ თან იმასები რო ქვია თან თამაშობ და რო თან რო თან ავაჩქარო კადრები და თან რო One Piece უყურო, ძალიან ანუ One Piece-ის ხმები იქნება, ანუ One Piece-ის პერსონაჟები რო ლაპარაკობენ, ზორო, ნამი, უსოპი და სანჯი და ეგენი ჩოპერი რო ლაპარაკობენ, მაგათი ხმები რო იქნება, შეიძლება ვიდეოს ხელი შეუშალო და ანუ ვიდეოს ხელი კი არ შეუშლი, შეიძლება მაგის გამო საერთოდ სტრაიკი დამადონ და რაც არ მაწყობს ასე რომ მოგვიწევს ესე იგი აი ესე გავაკეთო. მივიდეთ აბა იქ. ხო, ისე ჩვენ თუ უყურებთ One Piece, რომელ სერიაზე ხართ, დამიწეროთ რა და საერთოდ ვინ არის თქვენი საუკეთესო საყვარელი პერსონაჟი? ჩემი აი იასენია რონონოა ზორო. იმენა ვერავინ ვერ შეეხება რონონოა ზოროს, ბრატ. კაი, მივიდეთ. რა არის? What? აჰა. აა, აქ მივედით? აქ მივედით? ოპა, აქ მოვედით. ხო, ვინც არ იცით, აქ არის რა Awakening-ის ადგილი. აუ, გემი აქ ზუსტად გავაშლი, კაი იყოს, მოდი მაინც. კიდია. 4000 არაფერია. მივიდეთ აქ. ოპა, დღევანდელ ვიდეოში ვფიქრობ, რომ ეს რამდენ ლეველზე არიან 1200, კაი. დღევანდელ ვიდეოში მინდა რომ 1200 ლეველზე ავიდე. და ხო, ოპა, აი აქ მოვედით. ხო, აქ გავაკეთე მეგობრებო იმ Light-ის Awakening-ი რა. აი განახებთ ეხა სად. აუ ძალიან გამიმართლა ისე რო დავფიქრდეთ, ბუდა იყო სოფლში და რო გავხსენი ფრუიტ გაჩა, ანუ ისა ფრუიტ სპინერი რო გავხსენი, ბუდა დავოგდე. იმენა იღბალი ჩემს მხარეს არის. აი აქ დავაგდე რა, იქ კოდი ჩავწერე წითელი ლურჯი მწვანე და აი გაიხსნა, შევედით რა. ეხა არა მინდა რო შევიდე უეჭველი წავაგდე ესე რა, ხო, კაი. ავიღოთ ესე იგი ისინი lab აქ სადამდე ავდივართ? ესე იგი, ეს არის lab ეს პირველი, მერე არის ready და ბოლოს არის smoke ადმირალი, smoke ადმირალი, ოპა! Smoke ადმირალი ვინც იცით, One Piece-ში არის ეს და. კაპიტანი სმოკერი რა. Smoke ადმირალი. ოპა, ეს გასწორდა მეთქი, ის არ ჩანდა ამის ტექსტურა. Smoke ადმირალი გაგვიხსნა, ეგ ძალიან მაგარია. Smoke ადმირალი One Piece-ში არის ეს და. ოპა, ეს რო დავაგდე სკრაპ მეტალი? რა არის? აი, ესა? ანუ ფრუიტი არ გამიხსნა მეგობრებო. რომ გამიხსნა არაფერი არ დავარდებოდა. ხო რამე სხვა ფრუიტი თუ მექნება, მერე შემიძლია გავტესტო, იმიტომ რომ ბუდას ჩვეულებრივად დავიბრუნებ რომ მაქვს. მაგარია მე მეორე ბუდა რომ მაქვს წითელობა. წავიდა, მოდით აბა, ოპა, ისენ წავიდა აბა. გამოვიყე. აუ ეს ჩეკი ბევრს აკლებს, მაგრამ ვერ გამოვიყენე სწორად. მართლა, ნუ ბუდას გარე ეს უფრო ჩქარა დავდივართ რა. მაგრამ ბუდა უბრალოდ გრაინდინგს ვერ ერთ ისე ვკეთებ, თორე სასიარულოდ არ გამოდგება არანაირად. ერთ-ერთი მგონი ცუდი ფრუიტია, ჯობია არის თუ ბუდა გაქვს ჯობია არ გადაიქცე და ეგრე იარო. იმიტომ რომ ძალიან ცუდ, ძალიან ნელა დადის. წავიდა, აი ესე. მივიდეთ, ავიღოთ ახლა ახლიდან მისია. ხო, ისე რეის V2 რო გავაკეთო ჰუმანზე, კარგი იქნება რა. აქ ხო მაქვს რეისი ჰუმანი და მეორე რეისი რო დავითირო, მგონი კარგი იქნება, იმიტომ რომ ავჩქარდებით პლუს, მაგრამ რაბით რეისიც რო ვიშვა, ეგეც კარგი იქნება, იმიტომ რომ მაგითაც ავჩქარდებით, ესე რომ ხო რა. კაი, გავაგზავნებ ახლა. კაი, მეგობრებო, გავაგზავნებ ახლა გრაინდინგს და თან One Piece ჩავუჯდები რა, თან One Piece ვუყურებ. როგორც იქნა სასტავ ავედით 1300 ლეველზე. 1030 ლეველზე უფრო სწორედ, რა 1300 ლეველზე, კაი მოკლედ ესე იგი. ამ ვიდეოს, ესე იგი, აქედან დავასრულებ ესე იგი ამ ვიდეოს. ძალიან, მართლა ძალიან დავიღალე ესე იგი. გავაგრძელებდი კიდე ვიდეოს, მაგრამ არ დავიღალე. კი მინდოდა 1200 ლეველამდე ასვლა, მაგრამ სამწუხაროდ მართლა დავიღალე რა. მართლა დავიღალე, ვეღარ გავკაცო ასე რომ თუ მოგეწონთ ვიდეო აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ასე ვხვდებით შემდგომ ვიდეოებში რა..